კვირას 20-ზე ტელეკომპანია ერეს საინფორმაციო გამოშვება კვირის ამბები წებს მუშაობას მეია გულიაძე ვარ საღამოშვიდობის. Batumi Euronews-ის ობიექტივში მოხვდა სიუჟეტის ზღვისპირა ქალაქზე დენის ლოქტიერმა მოამზადა. Დარჩი ჩვენს არხზე და ნახეთ, როგორ გააცნო უცხოელმა ჟურნალისტმა ტელეკომპანიის მრავალმილიონიან აუდიტორიას ჰაჭარის ტურისტული პოტენციალი. Შავი ზღვის სამკაული რეგიონის დედაქალაქი საქართველოს დასვენებისა და გართობის ცენტრი. ეს ქალაქი ზაფხულის თვეებში სტუმრებს ყველა რეგიონიდან იკრებს. გაიცანით ბათუმი, ეს არის ადგილი, სადაც ახალგაზრდები მოდიან თბილისის ზღვის კლუბებისა და დაუსრულებელი სადღესასწაულო ატმოსფეროსთვის. ასე იწყებს რეპორტაჟს ევრონიუსის ჟურნალისტი დენის ლოქტიერი. არაჩვეულებრივი გარემოა, თბილისის ზღვა, ირგვლივ ბევრი ადამიანი, ზაფხული აქ ფანტასტიკურია. მე ყოველთვის ბათუმს ვირჩევ, იდეალური ადგილია და ძალიან ბევრი მეგობარი მყავს. თავს ყოველთვის კომფორტულად გრძნობ ზღვაზე, განსაკუთრებით კი აქ შავ ზღვაზე ბათუმში. რეპორტიორი ყურადღებას ამახვილებს პლაჟის გასწვრივ მდებარე ბულვარზე. ლოქტიერის თქმით, აქ ყველაფერია: ახალი მდიდრული სასტუმროები და რესტორნები, შადრევნები და სკულპტურები. ადამიანებს აქ სიყვარულის ატმოსფერო ეზიდავთ. იგი სულუფთო ხელშესახები ხდება. სხვა კი ქალაქს თავის ლაჟვარდს უმატებს. ქალაქს, რომელიც თეთრ და უფროსფერ ტონებშია გადაწყვეტილი. ბათუმი იღვიძებს და ძალას იკრებს. Ajay's nature is unlike anyone. Euronews-ი ჟურნალისტი ბათუმის ბუნების განსაკუთრებულობას უსვამს ხაზს და მას ფლორისა და ფაუნის ცოცხალ მუზეუმს უწოდებს. მისი გაცნობა ჯობია ბათუმის ბოტანიკური ბაღიდან დაიწყოთ, მოუწოდებს ტურისტებს რეპორტიორი. აქ ჩვენ მცენარეები მთელი მსოფლიოდან გვაქვს თავმოყრილი. არის უნიკალური ეგზემპლარებიც, რომელსაც ჩრდილო ნახევარსფეროში ვერსად შეხვდებით. ჩვენ და მთელი წელი მშვენიერი ამინდია. ბათუმის სანაპირო ქალაქია და ზაფხული 6 თვეს გრძელდება. ზამთარშიც კი ეგზოტიკური მცენარეები ყვავიან. Sunset on the Black Sea and Euronews მხედველობიდან არც ქართული სამზარეულოს მრავალფეროვნება და პიკანტურობა გამორჩენია. Georgian cuisine. საღამოა სუფრით იწება, ეს კი შემწვარი ხორცია, უხვად ბოსტნეული და სანელებლები. ცხარე სოუსები, კვერები, ყველი და რა თქმა უნდა ღვინო, ამბობს რეპორტიორი. კარგი კერძები ქართული ცხოვრების მნიშვნელოვანი ელემენტია. თქვენ ვინმე სესტუმრებით და უკვე სუფრასთან გეპატიჟებიან. რეპორტაჟში განსაკუთრებული ყურადღება ხაჭაპურზეა გამახვილებული. გემრიელი და კალორიებით მდიდარი, ასე მოიხსენიებს ქართულ ტრადიციულ კერძს ჟურნალისტი. ხაჭაპური არის ტრადიციული კერძი მთელი ქვეყნის მასშტაბით. აჭარული ხაჭაპური კი სპეციფიკურია. აქვს ნავის ფორმა, რადგან აჭარა ზღვისპირეთია. არის ღია და კვერცხთან ერთად ყველი ბევრად უკეთ გამოიყურება. At night, but ხაჭაპური დანაყრებულს უკვე შეგიძლია ამ მუდამ ხიარული ქალაქის ღამის ცხოვრებაში გადაეშვა. მოისმინო მუსიკა, იცეკო კლუბში, ან ღია ცისქვეშ, იქვე პლიაჟზეც გაერთო. ასე სრულდება ევრონიუსის მიერ მომზადებული რეპორტაჟი ბათუმზე, რომელიც ტელეკომპანიის მრავალმილიონიანმა აუდიტორიამ იხილა. In our Georgia Life series, we have explored some of Georgia's amazing wonders. If you have missed our trips to the capital of Tbilisi or the ancient wineries, Kakheti, catch up on our website. See you there.
Batumis Dinamo Kiprosuli Omonia ერთით ნული დაამარცხა. Ევროპის ლიგის პირველი საკვალიფიკაციო მატჩი ზესტაფონში 2 ივლისს გაიმართა. Თამაში მეტოქესთან საკმაოდ დაძაბული გამოდგა. Იგი გარდამავალი უპირატესობით მიმდინარეობდა, თუმცა აჭარული გუნდის გამარჯვებით დასრულდა. Შეხვედრის ერთადერთი ბურთი დინამოს ახალწოლმა გაბედავა მე-40 წუთზე გაიტანა. Ბათუმური კლუბი ევროპულ ფეხბურთს 17 წლიანი პაუზის შემდეგ დაუბრუნდა. Ყველა ფერი გავაკეთეთ იმისათვის, რომ სახში, რა თქმა უნდა, ჩვენთან ზესტაფონში დადებითი შედეგისთვის მიღვიქცია, იმიტომ რომ ვიცით, გასვლაზე ძალიან რთული მატჩი გვეოდება. მთელს საქართველოს მინდა მიულოცო ეს დიდი გამარჯვება. ეს მაგრამ ძალიან დიდი სიხარულია ემოციებს, ვერ მარა რა ვიცი ეს ამდენი ხნის შემდეგ დაბრუნდა აჭარაში ფეხბურთი, ბათუმის დინამო გაძლიერდა, ძალიან დიდი სიხარულია, დიდი მადლობა ყველა ბალეშიკებს, ვინც მოვიდა. შეუძლებელია რომ კმაყოფილი არიყო, რა თქმა უნდა ძალიან დაძაბული თამაში იყო და დღეს ამაყივა რომ 17 წლის შემდეგ ჩვენ დაბრუნდით და დაუბრუნდით ღირსეულად, რაც ყველაზე მთავარია. ბათუმის საკრებულოში რიგგარეშეს ხდომა ჩატარდა. დეპუტატებმა მუნიციპალურ ბიუჯეტში ცვლილებების პროექტი დაამტკიცეს. ცვლილებების სხვადასხვა შემოსავლებიდან მიღებული თანხი ზუსტად კი 450,000 ლარის პროგრამებზე გადანაწილებას ეხებოდა. თანხები ჯანდაცვისა და ინფრასტრუქტურულ პროექტებზე გადანაწილდება. ოპოზიციური პარტიის თავისუფალი დემოკრატების გამოსვლა მერიის თანამშრომლებზე ხელფასებისა და დანამატების არათანაბარ გადანაწილება შეეხებოდა. განხილვის საგანი იყო ასევე ბათუმის საფეხბურთო მოედანი საშენება. თემაზე კომენტარი საკრებულოს თავმჯდომარემ გააკეთა. ამოღებული იქნა ტენდერის შედეგად აფიქსირებული ეკონომიის თანხები და ეს მიმართა სხვადასხვა პროგრამების დაფინანსებლად, როგორიცაა საბინაო ხანაგების განვითარების ხელშეწყობა, ამიმართულებით 1 მილიონ ლარზე მეტი დაემატა, ასევე სპორტული საკლუბო გუნდების ხარდაჭერისთვის 1,250,000 ლარი იქნა გათვალისწინებული, საფეხბურთო, სარაგბო და კალათბურთის კლუბების დაფინანსება მოხდება დამატებით, ასევე სიახლე სტუდენტთა საზაფხულო დასაქმების ღონისძიებაც დაემატა, ცვლილებები შეეხო იგივე ქუჩების კეთილმოწყობის სამუშაოებს, ქუჩების გარეგანათების სამუშაოებს. მთლიანობაში, როგორც აღნიშნე, ბიუჯეტი გაიზარდა 450,000 ლარით. ხები ეს იყო თანხები, რომლებიც დაუგროვდა წინა წელს, როდესაც გადასცეს ქედას, ხულოს, შუახევს, ქობულეთს თანხები, მათ ვერ მოახერხეს ამ თანხების ათვისება და სწორედ აქედან გამომდინარე დაიწყო აჭარის მთავრობამ ამ სტადიონის მშენებლობის ხარჯების მოპოვება. რახან ისინი წელსაც ვერ ახერხებენ და ეს თანხა გაჩერებულ მდგომარეობაში, ამიტომ უკეთესი იქნება თუ კი გადმოეცემა ტრანსფერად ეს თანხა ბათუმის ბიუჯეტს და ჩვენ დავიწყებთ უფრო მონდომებით, იმიტომ რომ ეს ჩვენს ტერიტორიაზე უნდა აშენდეს ეს სტადიონი. აჭარის მთავრობა უფრო ეფექტურად გააკეთებს, შეუძლია გამარტივებლო პირდაპირ მისცეს ნებისმიერ კომპანიას, რომ დააპროექტოს და არაცხადოს ამაზე ტენდერისი უფლება ჩვენ არ გვაქვს. ანუ ჩვენ რომ გადმოგვეცეს ეს აღნიშნული პროექტი, ჩვენ პირდაპირ ვერ მივცემთ ერთ ცეთ კომპანიას, რომ გააკეთოს ნებისმიერი პროექტი და თქვათ, მერე მოხდეს მისი მშენებლობის დაწყება. საკრებულოს რიგგარეშეს ხდომაზე ბიუჯეტის დანამატიდან თანხა სტუდენტურ დასაქმებაზეც გადანაწილდა. აჭარის ტერიტორიაზე რეგისტრირებულ სტუდენტებს რამდენიმე კრიტერიუმის გათვალისწინებით საშუალება მიეცემათ ერთი თვე 400 ლარიანი ანაზღაურებით იმუშაონ. აჭარის ბიუჯეტიდან 300 სტუდენტი დაფინანსდება. ძირითადად პრიორიტეტი კომისიური წესით მიენიჭება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე სტუდენტებს, სოციალურად დაუცველებს, ასევე იმ სტუდენტებს, რომლებიც არიან მრავალშვილიანი ოჯახებიდან, დედმამით ობლები არიან, ასევე აკადემიური ბაჩვენებელი არის მინიმალური 71 ზღვარი და სტუდენტები, რომლებიც მოხალისეობის პროგრამაში, რომელიც ბათუმის მუნიციპალიტეტის მიერ იყო ინიცირებული, ამ პროგრამებში სტუდენტები იღებდნენ მონაწილეობას. კომისიური წესით მოხდება ამბავშვების შერჩევა და ისინი გადანაწილდებიან მერიის როგორც სტრუქტურულ ერთეულებში, ასევე ქალაქ ბათუმის მერის მიერ დაფუძნებულ კერძო სამართლის იურიდიულ პირებში. შინაგან საქმეთა სამინისტრომ დიდი ოდენობით ბუპრენორფინი ამოიღო. საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა მოქალაქე დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ბრალდებით სარფის საბაჟო გამშვე პუნქტში დააკავეს. სამართალდამცველებმა ბრალდებულის პირადი ჩხრეკისას 3 აბი და 18 ნატეხი სუბოქსინი ამოიღეს, რომელიც ნარკოტიკულ ნივთიერებას ბუპრენორფინ შეიცავს. დაკავებული აღიარებს ჩადენილ დანაშაულს. სარფის საბაჟო გამშვე პუნქტში ერთი პირი დავაკავეთ, რომლის პირადი ჩხრეკისას ნარკოტიკული ნივთიერება ბუპრენორფინის შემცველი 3 აბი და 18 ნატეხი ამოვიღეთ.
დაკავებული აღიარებს ჩადენილ დანაშაულს, გამოძიება დიდი ოდენობით ნარკოტიკული ნივთიერების უკანონოდ შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს. ბათუმში ახალი რკინიგზის სადგური ფუნქციონირებს. რა ფუნქციები ექნება ბათუმი ცენტრალს, ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. 4 სართულიანი მრავალპროფილიანი და კომფორტული შენობა თამარის დასახლებაში მდებარეობს და მის მოპირდაპირედ ზღვის ხედი იშლება. ბათუმის ახალი რკინიგზის სადგურში სატესტო მატარებელი უკვე შევიდა, თუმცა სადგური სისტემატურად ოფიციალური გახსნის შემდეგ იმუშავებს. ბოლო გაჩერება ბათუმი. ეს ბათუმის რკინიგზის ცენტრალური სადგურია. მალე ამ ლიანდაგებზე ბათუმის მატარებლის ბოლო გაჩერება იქნება. ბილეთების შეძენა უკვე შესაძლებელია. რკინიგზის ახალ სადგურს 3 ლიანდაგი და 2 ბაქანი აქვს. ბათუმი ცენტრალის ფინანსური მენეჯერის ინფორმაციით, ამ დროისთვის სამშენებლო სამუშაოები უკვე დასრულებულია და შენობის ფართობი 10000 კვადრატული მეტრია. განთავსდება სხვადასხვა სატრანსპორტო კომპანიები, რომლებიც საერთაშორისო და საქალაქთაშორისო მიმართულებით განახორციელებენ მგზავრთა გადაყვანებს. აქ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ავტოსადგური არის სრულად ატვირთული. ბათუმი ცენტრალი ძირითადად 3 მიმართულებით იმუშავებს: რკინიგზა, ავტოსადგური და სავაჭრო ცენტრი. გაყიდვაშია კომერციული ფართებიც. დაგეგმილია მაკდონალდსის, სუპერმარკეტების და საბანკო ფილიალების გახსნაც. სხვადასხვა სახის მაღაზიებისა და პავილიონების რაოდენობა 150 აღწევს. ცენტრალში ბავშვების გასართობის ცენტრიც ფუნქციონირებს, სადაც მშობლებს დროებით პატარების დატოვება შეეძლებათ. ასევე შეუძლია ისარგებლოს მაღაზიები სხვადასხვა სუვენირების, საჩუქრების, პარფიუმერიის თუ სხვადასხვა მომსახურებით. ინვესტიციის ერთ-ერთი პრიორიტეტი ისიც იყო, რომ რაც შეიძლება მეტი სამუშაო ადგილი შეგვექმნათ. არა მარტო ჩვენ, არამედ აქ გახსნილი ფილიალების, სხვადასხვა მაღაზიების თუ სხვადასხვა ობიექტების, კვების ობიექტი იქნება თუ სადგური იქნება, თავისთავად მოითხოვს კადრებს, დასაქმებას და შეიქმნება დაახლოებით, ჩვენი ვარაუდით, 300-მდე სამუშაო ადგილი. სხვა კომპანიების მიერ დასაქმებული ადამიანების გარდა, თავად ბათუმი ცენტრალი 50-ზე მეტი ადამიანის დასაქმებას გეგმავს. ბათუმი ცენტრალი ადაპტირებულია ეტლითმოსარგებლე პირებისთვისაც. ყველა კიბესა თუ გასასვლელთან დამონტაჟებულია პანდოსი. რკინიგზის სადგურთან არსებული ავტოსადგური უკვე მუშაობს. გზავრებს გადაადგილება შეუძლიათ როგორც მიკროავტობუსებითა და ავტობუსებით, ასევე მინივენებით. ერთ-ერთი ავტოსატრანსპორტო კომპანია სელპანტინი ბათუმია, რომელიც ყოველდღიურად მუშაობს და მგზავრებს სხვადასხვა სახის მომსახურებას თავაზობს. სელპანტინი ბათუმი უკვე დიდი ხანია რაც მუშაობს და კომფორტულ და რაც მთავარია უსაფრთხო მგზავრობას თავაზობს მგზავრებს. ასევე ჩვენ გვაქვს სტუდენტებისთვის საშეღავათო პაკეტი, 5 დღის განმავლობაში შეუძლიათ თანხა გადაიხადონ. შენობასთან არსებული პარკირება 260 ავტომანქანაზია გათვლილი, აქედან 50 ავტობუსია გათვალისწინებული. ბათუმი ცენტრალის მშენებლობა 8 მილიონი ლარი დაჯდა. 2 წლის წინ დაწყებული სარემონტო სამუშაოები ახლახან დასრულდა. ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის თვითმმართველობას ახალი თავმჯდომარე ხავს. არჩევნებში სტუდენტებმა მხარი ბექა მაკარაძეს დაუჭირეს. ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის სტუდენტი ბესეუს თვითმმართველობას 2 წლით უხელმძღვანელებს. ჩვენი გადამღები ჯგუფი დაინტერესდა, რა გეგმები აქვს ახალ თავმჯდომარეს სამომავლოდ. სანამ სტუდენტური თვითმმართველობის მიზნებსა და გეგმებს გავეცნობოდით, ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს ამ კითხვით მივმართეთ. როგორი უნდა იყოს სტუდენტური თვითმმართველობა? Პირველ რიგში უნდა იყოს უშუალო და მეგობრული უნდა იყოს, სტუდენტს უნდა შეეძლოს თავისი პრობლემის გაზიარება. სტუდენტური თვითმმართველობა უნდა იყოს სტუდენტობისთვის მისაწვდომი, ხელმისაწვდომი უნდა იყოს, გამჭვირვალე უნდა იყოს სტუდენტური თვითმმართველობა და თითოეულ სტუდენტს უნდა ქონდეს იმის შესახებ ინფორმაცია, თუ სად მიდის ეს თანხა. სტუდენტური თვითმმართველობა უნდა იყოს ორიენტირებული სტუდენტებს. იგივე მოსაზრება აქვს თვითმმართველობის ახლად არჩეულ თავმჯდომარეს. ბექა მაკარაძე ამბობს, რომ თვითმმართველობა სტუდენტებზე ორიენტირებული იქნება და გამჭვირვალეთ იმუშავებს. გამჭვირვალე იქნება, მოგეხსენებათ, რომ ჩვენი კაბინეტი არის 18 აუდიტორიაში და ყველა სტუდენტს, როდესაც მოესურვება 18 აუდიტორიის კარი ყოველთვის ღია მათთვის. ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის სტუდენტს სამომავლოდ ბევრი იდეა აქვს, რომელთა განხორციელებას გეგმავს. თვლის, რომ ყველაზე დიდი ყურადღება სამეცნიერო ღონისძიებების ორგანიზებას უნდა მიექცეს. უნივერსიტეტის 80 წლის იუბილესთან დაკავშირებით საერთაშორისო კონფერენციის ჩატარებას გეგმავს. დასაწყისისთვის მოგეხსენებათ 80 წლის იუბილეა და ვაპირებთ საერთაშორისო კონფერენციის ჩატარება, სადაც მოწვეული იქნება თბილისის სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან ხალხი და ასევე ვეცდებით მაქსიმალურად საზღვარგარეთიდანაც მოვიწვიოთ სტუდენტები.
ინფორმაციის ელექტრონული გაშუქება, ყველა კურსდამთავრებულისთვის მანტიის შეძენა და შემეცნებითი ექსკურსიების ჩატარება. გეგმების განხორციელებას ახალი თავმჯდომარე ეტაპობრივად აპირებს. ამბობს, რომ სტუდენტებს სხვადასხვა მიმართულებებით აქტიურ ცხოვრებაში სთავაზებს, შექმნის კალათბურთის გუნდს და სტუდენტურ დღეებს ჩაატარებს. სტუდენტური თვითმმართველობის საქმიანობაში ხელისუფლების ჩარევას კატეგორიულად გამორიცხავს. გამორიცხავ ყოველგვარ ჩარევას პოლიტიკის თვითმმართველობის ცხოვრებაში, რადგანაც მათ თავიანთი საქმე აქვს, ჩვენ კი ჩვენი საზრუნავი ეს არის უნივერსიტეტის კეთილდღეობა და წინსვლა. სტუდენტური თვითმმართველობა რომ თავისუფალი არის და იქნება, ამას ხაზს უნივერსიტეტის რექტორის შემსრულებელიც უსვამს. მერაბ ხალვაშის თქმით, ადმინისტრაცია თვითმმართველობასთან მჭიდროდ ითანამშრომლობს და მის საქმიანობაში ჩარევა არ მოხდება. ყველა ეს იდეა, რომელიც იქნება, თქვათ, აი ამ სტუდენტური თვითმმართველობიდან, რა თქმა უნდა, იქნება მხარდაჭერილი უნივერსიტეტის ადმინისტრაციიდან. მე მინდა, რომ სტუდენტური თვითმმართველობა იყოს უფრო აქტიური და რაც შეიძლება უფრო მეტად ჩართული უნივერსიტეტის მართვაში. მე ვფიქრობ, არც სურვილი და ესეთი მიდგომა, მე მგონი, არ არსებობს ესეთი განცდა, რომ რაღაცნაირად მოხდეს ჩარევა თვითმმართველობის საქმეებში. სტუდენტურ თვითმმართველობას ახალი იდეების განსახორციელებლად დაახლოებით 80,000 ლარი ეძლევა. ბიუჯეტი სტუდენტთა წარმომადგენლობით ორგანოს სექტემბერში დაუმტკიცდება. ჯავახიშვილის ქუჩის მცხოვრებლებმა ხელმოწერების შეგროვება დაიწყეს. ადგილობრივები გორგასალის ქუჩის ბოლოდან აბუსერიძის ქუჩის დასაწყისამდე არსებულ მწვანე ზოლზე სკვერის სტატუსის მინიჭებას ითხოვენ. სკვერთან შეკრებილ მოსახლეობასთან მივიდა მედია ვასაძე. მისი განცხადებით, მთავრობის არგუმენტები ტერიტორიების გასხვისების თაობაზე სკვერის სტატუსის არქონის გამო უხერხულია. ხელმოწერების შეგროვებას ორგანიზებას არასამთავრობო ორგანიზაცია ახალგაზრდული ინიციატივა მომავალი საქართველოსთვის უწევს. ჩვენ გვინდა და მოვითხოვთ, თხოვნა არის თუ რაც არის ხელისუფლების თუ მერის თუ ვის პრეროგატივაც არის რა, რომ ამ ტერიტორიას, სადაც გამწვანება არის, ხედავთ კარგად, მიენიჭოს პარკის ან სკვერის სტატუსი, უფრო სკვერის სტატუსი, რათა შეძლოს ჩვენმა ადგილობრივმა მოსახლეობამ, ბავშვებმა, მოხუცებმა, ახალგაზრდებმა გამოსვლა საღამოს და ჩასუნთქვას უფთა აერის. დავიწყეთ ხელმოწერების აგროვება, რომ არსებული სკვერის ტერიტორია ოფიციალურად უკვე სტატუსი მიენიჭოს სკვერის, ეგეთი მოეწყოს, რადგანაც არ გაჩნდა უკვე საფუძვლიანი ეჭვი, რომ გარდა იმ ტერიტორიისა, რომელიც ბათუმის მერიამ გადასცა კერძო ინვესტორს, სხვა აღნიშნული მწვანე საფარის გადაცემული იქნება და გამოიყენება სამშენებლო ობიექტად. ამიტომაც ვაპროტესტებთ, აგროვებული გვაქვს უკვე სათანადო რაოდენობის ხელმოწერები და უახლოეს დღეებში მიმართავთ ბათუმის საკრებულოს დეპუტატებს, რომ მხარი დაგუჭირონ და ამ ტერიტორიას მიენიჭონ სკვერის სტატუსი. თავრობის არგუმენტი, რომ ის მას არ აქვს სკვერის სტატუსი, ეს არის ძალიან უხერხული განცხადება, იმდენად რამდენადაც აბსოლუტურად არ მაინტერესებს მე სტატუსი. მე ვხედავ, რომ აქ არის გამწვანება და არის მრავალწლიანი ხები, რომელსაც როგორც ადამიანის სიცოცხლეს, აი ესე ჭირდება გაფრთხილება. მე თვითონ ჩემო მთელი თვეში ერთხელ ევროპაში იმყოფებიან და ვერ ხედავენ იქ თვალით, როგორ უფრთხილდებიან სიმწვანეს და ზოგადად ეს რეკრეაციული ზონა რას ნიშნავს ჩვენი ფილტვებისათვის და ზოგადად ქალაქისათვის, მაგრამ როცა არ გინდა დაინახო და როცა წახალისებული ხარ ამ არ დანახვაში, ბუნებრივია აი ასეთი შედეგი იქნება. ბულვარის ტერიტორიაზე არსებულ პარკირებას ნაციონალური მოძრაობის წევრები აპროტესტებენ. ნოდარ დუმბაძის ინფორმაციით, იქ სადაც ტურისტები ხშირად მოძრაობენ, მუდმივად მანქანებია გაჩერებული. შადრევანთან ახლოს დაზიანებულია ტროტუარი და ფილების არასწორი წყობის გამო წყალი გუბდება. ამ დროისთვის კი ტროტუარის მოპირკეთება უნივერსიტეტთან არის გეგმება. ბულვარის ადმინისტრაციის ინფორმაციით, უნივერსიტეტის შადრევანთან მანქანების გაჩერება ნებადართულია. გიორგი ზირაქაშვილის აზრით, ბულვარის ტერიტორიაზე ავტომანქანები თავისუფალი გადაადგილება სწორედ დამსვენებლებს ისთვის ახალ საყრელი. აღნიშნულ ტერიტორიაზე არის მოწყობილი უკანონო პარკირება, არის მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა. თქვენ ძალიან კარგად ხედავთ თუ რა დღეშია აღნიშნულ ტერიტორია, იქიდან გამოდგენ, რომ დღეს ეს ტერიტორია და გასულწრებში იყო ტურისტებისთვის ძალიან ღირსშესანიშნავი ადგილი, ბევრი ტურისტი თავს იყრიდა აქ, მიდიოდა, ანუ სურათების გადაღება, ტურისტები რომელიც შემოდიოდნენ ისვენებდნენ, მაგრამ დღეს შეუძლებელია, იქიდან გამომდინარე, რომ აღნიშნული ტერიტორია არის მხოლოდ პარკირებისთვის გამოყოფილი. აღნიშნული ტერიტორია არ გადაკეტილა 2011 წლის შემდეგ. თავისთავად მე ვფიქრობ, რომ მიზნე შეზონილი არის ამ ეტაპისათვის, რომ ეს ადგილი იყოს ესე ვთქვათ ყოველთვის უცხოური მისაზრდომი, იმიტომ რომ მოგახსენება სეზონიერი დაწყებული საკურორტო, ძალიან ბევრი ადამიანი ჩამოსული და თვითონ პრობლემა დგას, როგორც მე ვხედავ, პარკირების ქალაქში.
და მინდა გაგიცხადოთ, რომ თქვა ესე ვთქვათ, გადასახადი პარკირებაზე არ არის. ნებისმიერ ტურისტს შეუძლია შემოვიდეს, ჩაულურდ გააჩეროს მანქანამ და ისიამოვნოს ესე ვთქვათ ბულვარის ხედავით. ბათუმი ტურისტულ სეზონს მოუწესრიგებელი ხდება. ნოდარ დუმბაძემ კიდევ ერთი განცხადება გააკეთა. ნაციონალური მოძრაობის წევრი ამბობს, რომ თეატრთან მდებარე სკვერში სკამებია დამტრეული და შადრევანია გასაწმენდი. ბათუმის საკრებულოს წევრი ადგილობრივ ხელისუფლებას სკვერში არსებული მდგომარეობის გამო აკრიტიკებს და მის მოუწესრიგებას ითხოვს. სკამებთან დაკავშირებით ბათუმის მერიაში კომენტარი არ გაკეთებულა. რაც შეეხება შადრევანს, გამწონების სამსახურის წარმომადგენლის განცხადებით ნეპტუნის ქანდაკება ამ მდგომარეობამდე უამინდობის გამო მივიდა. კიდევ ერთი ფაქტი არსებობს დღევანდელი ხელისუფლების უნარობის, მთავრობის თავმჯდომარის კაბინეტის ფანჯიდან შეიძლება გადმოიხედოს ელემენტარულ ადამიანმა და დაინახოს მიმდებარე სკვერი, თუ სკვერი რა დღეშია. ბათუმი დღევანდელი ხელისუფლება ტურიზმის სეზონს ხდება მოუწესრიგებელი. მე მოუწოდებ მთავრობის თავმჯდომარეს დაანებოს კაბინეტში მჯდომარეს თავი და გამოვიდეს გარეთ და მიხედოს იმ ურბანულ ინფრასტრუქტურას, რომელიც ძალიან ამაყობდა თითოეული ბათუმელი და ჩვენი ქალაქი. ეს გამოიწვია უამინდობამ, რადგან ჩვენ მოვიწვიეთ ახალ ხელოვნების მუზეუმთან, თუ გადაიღებთ, ვაწმენდებთ პარით ახალი გამოგონებაა ჩვენთვის როგორც ასეთი და ვაპირებთ, რომ ესეც იგივე კაპიტალურად გავწმენდოთ. ამიტომ მოხდა, რომ ეს ერთი გვერდი არის დაბინძურებული. რაც შეეხება რამოდენიმე ბოთლი, რაც თქვენ დაინახეთ, მაგი ყოველ წუთში შეიძლება ჩააგდოს ვინმე. ბათუმის სპორტსკოლაში სპორტის წარმომადგენლებმა მხარდამჭერი აქცია გამართეს. სპორტსმენები მედიევასაძის იმ განცხადებას აპროტესტებდნენ, რომლითაც უფლება და მცველი დეპარტამენტის ახალ ხელმძღვანელს ადანაშაულებს. შეკრებილები მსოფლიო ჩემპიონის მუხრან ვახტანგაძის ამ პოსტზე დანიშნვას მიესალმებიან და მათი აზრით სწორედ სპორტსმენი უნდა მართავდეს ამ დეპარტამენტს. შეკრებილები ვახტანგაძის წარსულში დანაშაულებრივ ქმედებებს გამორიცხავენ. მუხრან ვახტანგაძის საპროტესტო აქციების დარბევაში ადანაშაულებენ. მთელი სპორტული საზოგადოება, საქართველოს სპორტული საზოგადოება აღშფოთებას გამოხატავს და მეც მაგათ სახეს ვაფიქსირებ, რა ჩამოვედი, ძალიან შეწუხებული ვარ. ამხელა დამსახურებული კაცი დაინიშნა, ამხელა თანამდებობაზე პირიქით გვერდში დგომა უნდა გამოუხატოთ, ხო? მე ვარ მუხრანის ძალიან ახლო მეგობარი და მე ვიცი, რომ ესეთ ორგანიზაციებში არიღებ და მონაწილეობას, ძალიან სუფთა კაცია, ძალიან დამსახურებული ადამიანი არის და მე ვიცი, რომ ახლა სადაც დაინიშნა, ძალიან კარგად გაუძღვება ამ საქმეს. ჩვენ ყველს სპორტულ საზოგადოებას ყველას გვინდა, რომ სათავეში სამართლოს უფროსად დეპარტამენტის თავმჯდომარედ იყოს სპორტსმენი. ვის ოფს გვის და მიციცის შრომის ფასი რა არის, გამიგე? ეს ჩინოვნიკები რო ირჩევდნენ, ჩინოვნიკები რო გამოდიოდნენ და სპორტის ბაიბურში რო არიყვნენ, არისოდენ სპორტსმენის შრომის ფასი და ესეთები რო ხელმძღვანელობდნენ? ეხლა ამ კაცს ვაცადოთ, რა ზონდერობაზეა ლაპარაკი კაცო, რომელ ზონდერობაზეა ლაპარაკი? ეს კაცი ყოველ საკეთებს თავის სიტყვას და საქართველოს დროშას აფრიალებდა ჩვენს როგორც მოჭიდავეები. ბულვარის ტერიტორიაზე ტროტუარის მოწყობა მოპირკეთების სამუშაოები მიმდინარეობს. ბათუმის მერიის კეთილმოწყობის სამსახურის განყოფილებამ ტენდერით გამარჯვებულ ინდმეწარმე გოცა ქირათელიძესთან 72000 ლარიანი ხელშეკრულება გააფორმა. ხელშეკრულების ფარგლებში სამუშაოების შემსრულებელმა კომპანიამ არსებული ფილები ახლით უნდა შეცვალოს და დააგოს ფილები ნინოშვილის ქუჩის ბოლო მონაკვეთში. დაიგება მწვანე საფარიც. ტროტუარის მოპირკეთება კომპანიამ ორი თვის ვადაში უნდა დაასრულოს. ხელშეკრულების ფასი არის 72000 ლარი. ეს სამუშაოები უნდა დამთავრდეს 23 აგვისტოსთვის. მუშაობა უკვე დაწყებულია, ხედავთ რომ მუშაობა დაწყებულია ორი დღის წინ და სამუშაოები 23 აგვისტოსთვის უნდა დამთავრდეს. საკრებულოს ხდომათა დარბაზში გერმანულმა კომპანიამ პრეზენტაცია გამართა. კესელის წარმომადგენლებმა საკრებულოს წევრებს ჩამდინარე წყლების კონტროლის შესახებ დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს. გერმანული მხარის მიერ წარმოდგენილ პრეზენტაციაში საუბარი იყო იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა მოხდეს სხვადასხვა ობიექტებიდან გამდინარე წყლების ზღვაში ჩადინებამდე გაფილტვა. კესელის წარმომადგენლობამ კომპანიის მიერ წარმოებული პროდუქციის შესახებაც ისაუბრა. კესელი ნახევარ საუკუნეზე მეტია წყალარინების საინჟინრო სისტემებისთვის აუცილებელ ტექნიკას აწარმოებს. ბათუმის წყალში აცხადებენ, რომ ისინი სხვა კომპანიის გამოცდილებასაც გაიზიარებენ. პრეზენტაციაზე მოხსენება იქნება წყლის ხარისხის კონტროლზე. ანუ როგორი წყალი უნდა მოხდეს ბათუმის ზღვაში, როგორი ხარისხის წყალი უნდა მოხდეს სანიაგროში. სანიაგროში მიხსენებათ
ხდება, როგორც წვიმის დროსაც, ასევე გარესამების ხაოებიდან და ასე შემდეგ, ნავთობი დამძურებულ წლებში ისი სეპარატიზაციაც მოხდება და ფაქტიურად მივიღებთ იდეალურად გასუფთავებულ გარემოს. ესელის ფირმა კონკრეტული ეს წარმომადგენლები არიან უკვე წარმომადგენლები დიდი ხანი ბაზარზე მუშაობენ, მათ აქვს ძალიან დიდი ისტორია, ჩვენ სად ვიქნებით იმისათვის თუ სხვა ფირმების დაინტერესება ამისათვის და ვთქვათ განვიხილავთ შემდეგ უკვე რომელი ფირმა უკეთესი იქნება და შემდეგ აი ამ მოსმენის შემდეგ უკვე ვიფიქრებთ იმისათვის რომ თუ რა გადაწყვეტილება მივიღოთ საკანონმდებლო დონეზე. საქველმოქმედო ღონისძიებების ჩასატარებლად მემორანდუმი გაფორმდა. 37 წლის მამაკაც გულის გადანერგვა ესაჭიროება. ოპერაციისთვის, რომელიც საქართველოში არ კეთდება, 100,000 ამერიკული დოლარია საჭირო. ოპერაციის ნაწილი დაფინანსებულია და შესაგროვებლად დარჩენილია 30,000 დოლარი. 14 ივლისს ბათუმის საზაფხულო თეატრში საქველმოქმედო კონცერტი გაიმართება. საინიციატივო ჯგუფი ჩამოყალიბდა და ხელშეკრულება არასამთავრობო ორგანიზაცია სამოქალაქო მონიტორინგმა, დოროთია პარკელის საქველმოქმედო ფონდმა და ახალგაზრდა ადვოკატთა ასოციაციამ გააფორმეს. ეს არის ახალგაზრდა კაცი 37 წლის და მისი გადასარჩენად ფაქტიურად არის დარჩენილი 30,000 დოლარის შეგროვება. მე მოუწოდებ საზოგადოებას, რომ უფრო მეტად იყონ აქტიურები, ასევე მოუწოდებ საჯარო მოხელეებს და ასევე ბიზნესმენებს, რომ ჩაერთონ და გაიღონ შესაბამისად თანხები. 14 ივლისს ვაპირებთ კონცერტის გამართვას საზაფხულო თეატრში, როგორც უკვე ბატონმა დავითმა ისაუბრა, და მე მოუწოდებ ყველას, რომ ჩაგვერთოს რაც შეიძლება მეტი ორგანიზაცია, რაც შეიძლება მეტი ადამიანი და ერთად დავეხმაროთ რამას ტაკიძეს, რომელსაც სჭირდება ოპერაცია გულის და ჩვენ ერთად გადავარჩინოთ რამას ტაკიძეს. საავტორო კინოს ბათუმის საერთაშორისო კინოფესტივალისთვის მოხალისეების შერჩევა მიმდინარეობს. შეხვედრა დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გაიმართა. კინოფესტივალის ვოლონტერის პოზიციაზე აპლიკაცია წელს 50 სტუდენტმა წარადგინა. პერიოდულად მათთან პირისპირ შეხვედრა და გასაუბრება მიმდინარეობს. შერჩევის პროცესი დაახლოებით ორ კვირაში დასრულდება. ბათუმის საერთაშორისო კინოფესტივალი წელს 19-20 სექტემბერს გაიმართება. ყოველწლიურად მასში 40-მდე მოხალისეა ჩართული. BIP-ის მენეჯერის განცხადებით, შერჩევის პროცესში პრიორიტეტი გამოცდილ მოხალისეებს მიენიჭებათ. აპლიკაცია გავაგზავნე. ეხლა მოსული ვარ შესარჩევი ტურია, საკმაოდ საინტერესო პროექტია, რომელსაც დავინტერესდი და ჯერ არა წინ ბევრი საინტერესო დღე გველოდება. შერჩეული მოხალისეები სხვადასხვა მიმართულებით, რომელიც მოიცავს ფესტივალის ორგანიზებას, ო სხვადასხვა საინფორმაციო კუთხი დახმარებას და უშუალოდ ფესტივალში ჩართულობას, აი ამ მიმართულებებით ნაწილდება და უკვე იწყებენ აქტიურ მონაწილეობას ფესტივალის წინა საორგანიზაციო პერიოდში და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა როცა ფესტივალი დაიწყება, ყველა აქტიურად იქნება ჩართულობილი უშუალოდ ფესტივალის მსვლელობისას. უცხო ენების ცოდნა არის ჩვენთვის საინტერესო, რახან ეს საერთაშორისო ფესტივალია. პლუს თუ გარკვეული გამოცდილება აქვს, რა თქმა უნდა ესეც დიდი პლუსია. რა თქმა უნდა ერთ-ერთი პრიორიტეტი წინა წლების მოხალისეებს ეძლევა, ვინც უკვე ჩართული იყო. ბათუმის საჯარო ბიბლიოთეკაში აკაკი წერეთლის დაბადებიდან 175 წლისადმი მიძღვნილი საიუბილეო საღამო გაიმართა. ღონისძიებას მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. ნაჩვენები იყო პოეტის ცხოვრებისა და შემოქმედების ამსახველი ვიდეომასალა. საგანმანათლებლო საზოგადოება მწიგნობარი საპატიო წევრებმა აკაკი წერეთლის ლექსები წაიკითხეს. ბათუმის საჯარო ბიბლიოთეკა აკაკი წერეთლის საიუბილეო საღამოს ყოველწლიურად მართავს. წელს იგი 13 ივნის დედაქალაქში მომხდარი ტრაგედიის გამო გადაიდო. მნიშვნელოვანი საღამო იყო. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო უშუალოდ ამ ღონისძიების ორგანიზატორებს, აქ გამომსვლელ ადამიანებს, მათ შორის იმ პატარებს, რომლებიც ხვალინდელი საქართველოს ნათელი დღეა. მოწვეული ყავს ბავშვები, ახალგაზრდები, რომლებიც კითხულობენ აკაკის ლექსებს, ასევე ნაჩვენებია აკაკის ცხოვრებისა და შემოქმედების ამსახველი ფოტო თუ დოკუმენტური მასალები და ვფიქრობ ეს ძალიან საინტერესოა. თანამედროვე ხელოვნების სივრცეში უკრაინული ჯგუფის წარმომადგენლების გამოფენა მოიწყო. არტისტების ჯგუფი რეპი სოციალურ საკითხებზე მუშაობს. ისინი უკრაინაში მიმდინარე პოლიტიკურ საზოგადოებრივ პროცესებზე მუშაობენ. შეხვედრაზე ახალგაზრდა არტისტებმა მაყურებელს უამბეს, თუ როგორ მიმდინარეობდა სოციალური აქტივიზმის პროცესები და როგორ ერთვებოდა ჯგუფი გამოსვლებში. ასევე წარმოდგენილი იყო ვიდეო ინსტალაციები და ფოტომასალა. This
Вкратце можно сказать, что это ретроспективная выставка нашей группы, которая была основана в 2004 году, возможно, не совсем организована, довольно стихийно во время событий оранжевого Майдана, где собралось какое-то количество художников, которые хотели сделать какое-то публичное высказывание, но не за какую-то конкретную партию, а независимое высказывание. Эти колоссы там они до снобили чкупиари, а нам холод украинец парглебши, а нам это украинец карет. Целс ам чкупис урицаври монетелеб до Венеции спина лещи, эронул павильонши, мат карда ариан гамаджобулеби, пинчукис премии лауреат обицариан гамаджобулеби, сорджер самджер. Ряд колоссы мнишнело, и деса интересо, Купи, а это взирит этот социальный хелуне. Басану пирда би рефлексия сахтенс, само калко активу базе, са загадую без проблемы пса, да, варам холу. Чам шули бериен Украинитен, танамедрова хелуне пса, мамат кенлави, но мы ставим ти видео арта би кучанес, там твитон, там са интересо экспозиция, радкан мидис ганшхова бусхадасхова видео бусхадасхова за дарбазевши, та твитон шема кмедаби гуйхобиен ими шесахев, ту рогор гаакет, рогор монацилеопнен, рамизнит арис шекнили эс видеоеби. Ჩვენს ეთერში ახლა რეკლამის დრო, ხან მოკლე პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებით. ისარგებლე ელთ კომპანიის ავტოსესხით შეცვალეთ ძველი ახლი და მიიღე ავტოდაზღვევა საჩუქრად. გაეცანით ჩვენს პირობებსაც და გააკეთეთ გონივრული არჩევანი. Холод кристаллис მომხმარებლებისთვის შეიძინეთ ქართველი მხატვრების მიერ დამზადებული უნიკალური ნივთები, ასევე ულამაზესი ბუნებრივი ოპალებით მორთული სამკაულები. მიმდინარეობს აქცია ორი ვერცხლის ნივთის შეძენის შემთხვევაში მიიღეთ ერთი ნახევარ ფასად. ოქროს ნივთებზე ვრცელდება 10%-იანი ფასდაკლება. აქციების შესახებ გაიგეთ ჩვენს Facebook გვერდზე. აირჩიე საუკეთესო, გახდი კრისტალის მომხმარებელი. Батумში გაიხსნა lounge bar-ის sunrise. Уникальный ადგილმდებარეობა, ელეგანტური ინტერიერი, პროფესიონალური მომსახურება, ცოცხალი მუსიკა. Sunrise-ი არაჩვეულებრივი არჩევანია ევროპული სამზარეულოს უგემრიელესი კერძების დასაგემოვნებლად. მოქმედებს ადგილზე მიტანის სერვისიც. Lounge bar-ში სასმელებისა და კოქტეილების გრანდიოზული არჩევანია. Sunrise-ი იდეალური ადგილია თქვენი გართობისთვის. Ломбарде сесхები მაღალი შეფასებითა და დაბალი პროცენტით. ყოველგვარი ჯარიმის გარეშე. გაეცანი ჩვენს პირობებს და გააკეთე გონივრული არჩევანი. Демократиის განვითარებისა და სამოქალაქო ცნობიერების ამაღლების მიზნით ცენტრალური საარჩევნო კომისია იწყებს ახალ პროექტს. საპილოტო ეტაპზე საქართველოს 10 ქალაქში: თელავში, სიღნაღში, ახალციხეში, მარნეულში, გორში, რუსთავში, ქუთაისში, ზუგდიდში, ოზურგეთსა და ბათუმში გაიხსნება საარჩევნო განვითარების სკოლები, სადაც ადმინისტრაციის თანამშრომლები ახალგაზრდებს გაუზიარებენ არჩევნების სფეროში პროფესიულ ცოდნას და გამოცდილებას. თუ ხარ 17-დან 25 წლამდე, შეავსე და წარადგინე განაცხადი საოლქო საარჩევნო კომისიაში. მიიღეთ ცოდნა საარჩევნო პროცესის შესახებ და შექმნით შესაძლებლობა შენი ცოდნა გამოიღო но сарчено администрациястан да чартум харэвтан эртат цеско განვითარება გრძელდება ქირავდება 80 კვადრატული მეტრი საოფისე ფართი ქალაქის ცენტრში სამი ოთახის ველი წერტილით მისამართი გორგილაძის 91 ტელეფონის ნომერი 577 26 11 11. Такси имедик тавазобт даклебул тарифებს. 1 კილომეტრი 60 თეთრი. Атхла 0-დან. Насвам мцголებს ვთავაზობთ ავტომანქანის გადაყვანას. Გამოცდილი მцголები უსაფრთხოდ გადაიყვანს თქვენ შვილებს. შესაძლებელია მშობლების გარეშეც. შეგიძლიათ ისარგებლოთ უფასო მგზავრობის ბარათი. Такси имедик. Კონდეთ ჩვენი იმედი. Ელთ კომპანი ვალუტაში დანაზოგზე გთავაზობთ უპრეცედენტოდ მაღალ საპროცენტო სარგებელს 14%. მიიღე მეტი ვიდრე სხვაგან.
რეკლამის შემდეგ რუბრიკა ბათუმელი დგიბრუნდებით ჩვენი სტუმარი ბათუმის უმაღლესი საზღვაო საინჟინრო სასწავლებელ ანრის რექტორი შორეული ნაოსნობის კაპიტანი 20 წლის განმავლობაში ტექნიკის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი ანზორ დიასამიძეა. ბატონო ანზორ, რას ნიშნავს თქვენთვის ბათუმი, ბათუმელობა, რაიმე განსაკუთრებულთან თუ ასოცირდება ამ ქალაქის მკვიდრობა? ბათუმი ჩემთვის ყველაფერს ნიშნავს. მე დავიბადე, გავიზარდე ბათუმში. ბათუმში დავამთავრე ბათუმის საზღვაო სასწავლებელი. ბათუმში გადავადგი პირველი ნაბიჯები ჩემი მოღვაწეობის. საქართველოს საზღვაო სანაოსნოში დავიწყე მუშაობა ბათუმის საზღვაო სასწავლებლის დამთავრების შემდეგ. გავიარე ძალიან გრძელი გზა გემის მატროსობიდან გემის კაპიტნამდის. ბათუმში ცხოვრობდა ჩემი მშობლები, ჩემი ოჯახი, ბათუმში ცხოვრობს ჩემი მეგობრები და საერთოდ ბათუმი ჩემთვის ყველაფერია. ბათუმი და ბათუმლები სასწაული ქალაქი და სასწაული ხალხია. მე არ მინახავს თითქმის მსოფლიო შემოვლილი მაქვს და მე არ მინახავს ხალხი ასეთი სტუმართმოყვარე, ასეთი გულგეთილი და ასეთი ლამაზი როგორც ბათუმლებია და თვითონ ბათუმია. ბათუმს პირველ რიგში ახასიათებს სტუმართმოყვარეობა. ბათუმლებს ახასიათებს მეგობრობა. ბათუმლები ის ხალხია რომლებიც ყოველთვის გენატრება მიუხედავად იმისა რომ ბათუმლებს შორის დადიხა. ძველი ბათუმის განაშენიანება უფრო მისაღები იყო ვინემ დღევანდელი. და ეს რით გამოიხადება? ეს სულობა ჩემი აზრია და არავის არ ვახვევ თავზე. ეს მშენებლობები რომლებიც დღეს მიდის ზღვის სანაპიროზე ჩემი აზრით მიუღებელია. გადაკეტა მთელი ქალაქი ზღვის პირზე აშენებულმა მაღალსართულიანმა სახლებმა. ალბათ ამას მიხვდება ის ხალხი, ვინც ამ შენებლობაზე გასცემს ნებართვას, რომ სულ ცოტა მოკლე დროში შიგა ქალაქი დახურული იქნება და გამოიწვევს ეს ძალიან ცუდ შედეგებს. ფაქტიურად ჰაერი არ მოძრაობს, ზღვიდან შემობერილი ჰაერი ქალაქში არ მოძრაობს. გადაკეტილია მაღალსართულიანი სახლებით. ჩემი აზრით მიზანშეწონილი იქნებოდა სანაპიროზე აშენებული იყო 5-9 სართულიანი სახლები და იქით უფრო ჭაობის მხარეს, აი ორეხის მისადგომებთან აშენებული იყო მაღალსართულიანი სახლები. აირის მოძრაობა და სიზუსტად უფრო მეტი იქნებოდა, ვინემ დღეს ჩვენ გვაქვს ახეზე. ბათუმი რო ზღვისპირა ქალაქია და საქართველოს დიდი ნაწილი საზღვაზეა განლაგებული, და საუბედუროდ საქართველოს საზღვაო ფლოტი არ გააჩნია, არის დიდი მინუსია ჩვენი ქალაქის. თუ არადა მეზღვაურების 80% არის ბათუმი ფოთის ტერიტორიაზე ცხოვრობენ. თუ ის მეზღვაურები არის, მეზღვაურების უმეტესი ნაწილი ბათუმლები და ფოთელებია. სანაპირო თვითონ ქალაქის გადასარევი სანაპირო. საუბედუროდ ზოგიერთების არასწორი მოქმედებების გამო ნახევარი ბულვარი შტორმა გლახამიძის დროს ზღვამ დაანგრია, მაგრამ დღეს გამოსწორებულია, მუშაობს ახალი მთავრობა, რომ გააკეთონ აი ხმელეთის გამაგრებები, ზღვამ კიდევ ზიანი არ მოაყენოს ბათუმს. ბატონ ანზორ, რას შეცვლიდით თქვენს ქალაქში, თუ რამე შეცვლიდით ბათუმში? რა არის იცით, ქალაქ ბათუმში ფაქტიურად აი ჭავჭავაძის ქუჩამდე რაღაც გაკეთდა. ჭავჭავაძის ქუჩის იქით ხშირად დავდივარ და ვიყურებ, თითქმის არაფერი არ კეთდება. კომუნიკაციები ძალიან ცუდი, გზები ძალიან ცუდი. და თუ აშენდა 1-2 მაღალსართულიანი სახლები, მისი ეზოებიც არ არის მობრიკეთებული.
ზამთრული მდგომარეობაა გლახამიდობის დროს, აი ჩვეროვეთ ახეთ ჭაობის მხარეს. მე შევწვიდი ერთ ამას, ჩემს ხელში რო იყოს, მე შეიძლება ეხლა უკვე გვიანა ამ ცხრას ამ მაღალ სართულიან შენებს ყველას გადავიდანდი იქით, იქით მხარეს და გავაკეთებდი ახალ ქალაქს, აი ჭავჭავაძის ქუჩის, პუშკინის ქუჩის იქით. აქეთ დავტოვებდი აი იმ სახლებს, რაც როგორც გითხარით, 5-9 სართულიან სახლებს და იმისანა დაპროექტებით, რომ ქარმა, ჰაერმა იმუძრაოს ქალაქში თავისუფლად და არ გამოიწვიოს შეფერხებები, თუ არა და ბათუმის ნესტიანი ქალაქია და შეიძლება რომ ძალიან ცუდი შედეგები მივიღოთ მომავალში. Ну ბათუმი თვითონ პატარა ქალაქია, სადაც შენდება ბათუმის ტერიტორიაზე სასწავლებელი, მე ვფიქრობ, მამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. კომუნიკაციების პრობლემები არ არსებობს, ფეხით შეიძლება ნახევარსაათში მთელი ბათუმი მოიარო. სად იქნება განლაგებული ქალაქის ტერიტორიაზე სასწავლებლები, ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. მთავარია რომ იყოს ხარისხიანი სწავლება. დღეს ჩვენ მარტო ბათუმს კი არა, მთლიანად საქართველოში ამის გაჭირვებაა. სკოლებში არც თუ ისე მაღალი დონეა და უმაღლესებს რა უნდა მოთხოვო, თუ მოუმზადებელი მოდის აბიტურიანტი სასწავლებელში. ბათუმში დღესდღეობით 5 უმაღლესი სასწავლებელია. თოთა რუსთაველის, აი შემდეგი მახინჯაურის ნავიგაციის უნივერსიტეტი, საზღვაო აკადემია, ბათუმის უმაღლესი საზღვაო სანაპირო სასწავლებელი ანრი და ხელოვნების ინსტიტუტი თუ არ ვწდები. ასე რომ ქალაქისთვის ეს საკმარისია. დამატება კიდევ რომელიღაც ინსტიტუტების მიზანშეწონილი არ იქნებოდა. საზღვაო სასწავლებელს საქართველოში 100 წელზე მეტი ისტორია აქვს. 80 წელია ბათუმში არსებობს საზღვაო სასწავლებელი. ჯერ საზღვაო კლასები იყო, შემდეგ საზღვაო სასწავლებელი იყო, დღეს უკვე საზღვაო აკადემია ახალშექმნილია შედარებით საზღვაო აკადემიასთან, ნავიგაციის უნივერსიტეტი მახინჯაურში და ჩვენ სულ ახალგაზრდა 10 წელს თულისი ჩვენი სასწავლებელი ბათუმის უმაღლესი საზღვაო სანჯინო სასწავლებელი ანრი. თუ რატო ბათუმში ეგზასწავლებლები? ეს იმიტომ რომ ბათუმში 1977 წელს პირველად საქართველოში ჩამოყალიბდა საქართველოს საზღვაო სანაოსნო. თავის დროზე, საუკეთესო დროზე 56 ერთეული გემი გააჩნდა ამ სანაოსნოს და ამ სანაოსნოში დასაქმებული იყო 8000 კაცამდე. ბათუმის საზღვაო სანაოსნოში შედიოდა ბათუმის პორტი, ფოთის პორტი, სოხუმის პორტი. ეს ყველაფერი სანაოსნოს კუთვნილება იყო საბჭოთა კავშირის, ყოფილი საბჭოთა კავშირის პერიოდში. მთავარი სამჭედლო მეზღვაურების ბათუმში იყო და ამიტომ რომ ბათუმში დაფუძნდა მახინჯაურის საზღვაო უნივერსიტეტი და ჩვენი სასწავლებელიც. სწავლა რა თქმა უნდა სპეციფიკურია. ჩვენ ვზით მეზღვაურებს და ყველა უნარჩვევებს, რაც ჭირდება მეზღვაურებს, ჩვენ ვალდებული ვართ რომ შევასწავლოთ. ამის გარდა მარტო თეორიული სწავლა არ არის საკმარისი მეზღვაურებისათვის, მომავალი მეზღვაურებისათვის. მათ საერთაშორისო ორგანიზაციის კონვენცია მეზღვაურების მომზადება, სერტიფიცირება და დიპლომირების შესახებ თხოვლობს, რომ სწავლის პერიოდში, აი 4 წლის პერიოდში, სტუდენტმა უნდა გაიაროს საზღვაო პრაქტიკა კადეტის თანამდებობაზე. საუბედუროდ საქართველოს არ გააჩნია თავისი საზღვაო ტრანსპორტი, საზღვაო ფლოტი, აი სტუდენტებმა გაიაროს პრაქტიკა კადეტის თანამდებობაზე. ჩვენის მხრივ თითქმის გადაწყვეტილი გვაქვს ეს პრობლემა. ჩვენ შევიძინეთ ჩვენი სასწავლებლის მზიდი თბომავალი 3500 ტონიანი, 2800 ტონა ტვირთის გადაზიდვა შეუძლია
და ერთ ამავე დროს 30 სტუდენტის პრაქტიკაზე გადარებას ვახერხებთ. მაგრამ ეს არ არის საკმარისი მთლიანად საზღვაო განათლების ინფრასტრუქტურას ვერ დააკმაყოფილებს ერთი გემი. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ საზღვაო ქვეყანა ვართ, ჩვენ ვართ ტრანზიტული ქვეყანა. არც თუ ისე დიდი ხნის წინ, 24 ივნის, ჩვენ დავაფუძნეთ სააქციო საზოგადოება ბათუმის საზღვაო სანაოსნო. და ინტენსიურად მუშაობთ იმ საკითხებზე, რომ მოვიზიდოთ ინვესტიციები, შევიძინოთ გემები და მოვემსახუროთ როგორც შიგდა ბაზარს, საქართველოს შიდა ბაზარს, ასევე გავიდეთ ევროპის ქვეყნებზე და შეძლებს დაგვარად მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეებში, რომ იმუშაოს ჩვენმა გემებმა. მაგრამ ეს დაფუძნება ერთია, საქმის გაკეთებას კი დრო ჭირდება და რა თქმა უნდა თანხები. და ბოლოს, ბატონ აზარ, რას უსურვებთ ბათუმს და ბათუმელებს? ბათუმს და ბათუმელებს მე პირველ რიგში მშვიდობას უსურვებ. ეს ქალაქი მშვიდობიანი ქალაქია, მშვიდობის მოყვარულია და მინდა რომ მთელი ცხოვრება, მთელი მისი არსებობის პერიოდში მშვიდობა და მშვიდობა ყოფილიყოს ამ ქალაქში. ბათუმლებს კი უსურვებდი დიდხანს, სიცოცხლეს, ბედნიერებას. და რუსები რო იყვიან, так держат. ეს ქალაქი გადასარევი ქალაქია, გადასარევი ხალხი ცხოვრობს ამ ქალაქში. ეს არის ჩემი ბედნიერება და საერთოდ მარტო ჩემი კერა, მთელი ჩვენი მოსახლეობის ბედნიერება. ჟემჩუჟინა უმორია, ასე ძახოდენ თავის დროზე ბათუმს და მეცეგლები იყვნენ. რა თქმა უნდა, აი ეს ხარვეზები რაც გააცნია ბათუმის პუშკინის ქუჩის იქეთ სულმალე გამოკეთებული იყოს და იქაურობაც გაკეთებული იყოს. აი როგორ გითხრათ, მაღალ დონეზე და ყველაფერი რა თქმა უნდა ერთ დღეზე და ორ დღეზე ეს არ გაკეთება, მაგრამ ჩემი სურვილია რომ მალე გაკეთდეს, რომ ქალაქი დამშვენდეს და გალამაზდეს. ეს იყო კვირის ამბები და მე მისი წამყვანი იაგოლიაძე. მომავალ კვირამდე გემშვიდობებით, მადლობთ რომ გვიყურეთ.